ზრაპრული სამყარო წარმოგიდგენთ. წუნა და წრუწუნა. შემოდგომის თბილი დღე იდგა. თაგვებს ჭირნახული ჩაელაგებინათ და მოცლილთ ლელო ბურთი გაეჩაღებინათ. უშველებელ კაკალს ხან აქეთ ისროდნენ და ხან იქით, გადაჰქონდათ ორღობიდან ორღობეში, ბანიდან ბანზე, კორდიდან კორდზე. დიდი გნიასი და ჟრიამული იდგა. მაყურებელი შეძახილებით ამხნევებდა თავის გუნდს. ბებერი თავადი თავის სასახლის აივანზე გამობრძანებულიყო და თვალს ადევნებდა თამაშს, თან გრძელ ტარიან ყალიოვს ნებანებას რუტავდა. ამ დროს მობურთალთა ზედა ხორა დადგა. ვინ არ ცდილობდა ხელში ჩაეგდო კაკალი, მაგრამ ყველას გულადმა წრუწუნამ აჯობა, მოიტაცა კაკალი და წინ გაიჭრა. გონს მოსული მობურთალნი უკან დაედევნენ გაქცეულს. მაყურებელი დაიძაბა, ღელავდა მშვენიერი წუნა. იგი სხვებთან ერთად დიდი კაკლის ქვეშ იდგა და გულის ფანცქალით ელოდა რა მოხდებოდა. წრუწუნას მეგობრები ამხნევებდნენ. არ იქა წრუწუნ, არ გაჯობონ. მიდი წრუწუნ, მიდი. ამ ყიჟინასა და შეძახილებში წრუწუნამ ლელო გაიტანა. ხალხმა შვებით ამოისუნთქა. გულშემატკივრები გამარჯვებულს შემოეხვივნენ, ხელში აიტაცეს, ულოცავდნენ, აქებდნენ. ენი დამარცხებულები დაღონდნენ. წრუწუნამ კაკალი წუნას მიართვა, თაგუნა გაინაზა და გამარჯვებულს მოკრძალებით ჩამოართვა კაკალი. აივანზე გადმომდგარმა ბებერმა თავერმა წავადმა წუნას დანახვაზე თვალები დააჭკიდა. ეს რა კოხტა ვინმე ყოფილაო და მსახურს უბრძანა. ის ლამაზი თაგუნა აქ მომგვარეთო. წუნამ და წრუწუნამ ხელი ხელს ჩაჰკიდეს და წისქვილისკენ გადაუხვიეს. როცა განმარტოვდნენ, წრუწუნამ წუნას გული გადაუშალა და სთხოვა. ნუ მაწვალებ, გო! გააწვალებს კი არა და. გოგო შენი სიყვარულით გული რომ ეს შემიღონე. უიქა სიცვლია ბიჭო ეგ რა გამაგონე. რა ვქნა თუ კი უშენობით მედება ცეცხლი ძალიან. მე რა გიყო რა ვიყონო აბა რა ჩემი ბრალია. ვარალი ვარალალო ვარალი ვარალალო ვარალი ვარალი. მუგიჩქერი მზე მინათებს თუ არა დაფნელიავო. ვერც გეტყვი ვერც არა სამი დილ ბიჭო ძნელიავო. გოგო ჩემი უნდა გახდეს შეგიკერავ პაჩაჩებსა. ბიჭო ვერას მეკითხები წადი სითხე პაპაჩებსა. ვარალი ვარალალო ვარალი ვარალალო ვარალი ვარალი. ოი მე ხე კი დაგაყარე მაგ თავზე და. წუნამ თანხმობის ნიშნად თავი ნაზად დახარა. მშობლებმა და ახლობლებმა დიდად გაიხარეს წუნას და წრუწუნას გედნიერებით. გაჩაღდა ქორწილი. აჭყიპინდა ზურნა და გარმონი. მოქეიფეთა სიმღერა ცასას წვდებოდა. ცეკვავდა ნეფე დედოფალი, მათთან ერთად ცეკვავდნენ ყვავილები, ხეები, მთელი ქვეყანა. წუნას და წრუწუნას ბედნიერების სიხარულით ფეხზე აღარ იდგნენ. ხმაურზე ბებერმა თავადმა სასახლის აივნიდან გადმოიხედა და იკითხა: რა ამბავიაო? წუნას და წრუწუნას ქორწილიაო, უპასუხეს მსახურებმა. ჰაით, თქვე არ ამზადებო. ხომ გითხარით ის მშვენიერი თაგუნა? მე მომგვარეთ მეთქი, იქუხა თავადმა. გაიქცნენ დაფეთებული მსახურები, მექორწინეებს მიეპარნენ და კატასავით დაიკნავლეს. შიშით თავზარდაცემული თაგვები ფაცხა-ფუცხით გაიფანტნენ. წუნას გული შეუღონდა. გულწასული პატარძალი წრუწუნამ ხელში აიტაცა და გაიქცა. მაგრამ წინ თავადის მსახურნი გადაეღობნენ და ლამაზი წუნა ნეფეს ხელიდან გამოსტაცეს. წრუწუნა კი ქვევრში ჩააგდეს. აურზაური როცა მიწყნარდა, თაგვები სამალავიდან გამოძურნენ და მეგობრის საშველად მოცვიუდნენ. ქვევრში კუდებით ჩაეკიდნენ და წრუწუნა ზევით ამოიყვანეს. ლამაზი წუნა მსახურებმა ბებერ თავადს მიგვარეს. სასოწარკვეთილ წრუწუნას თავისი ქალაქელი მეგობარი, მჭედელი ფიცხელა მოაგონდა და ქალაქისკენ მოკურცხლა. მიეჭრა მეგობარს და შესძახა: მიშველე ფიცხელ, ვიღუპები ბატონმა ქორწილიდან საცოლე მომტაცა. წრუწუნა გულწასული დაეცა ფიცხელას ფერხთით. ფიცხელამ მეგობარი ფეხზე წამოაყენა და უთხრა: ჩემი თავი მოგიკვდეს თუ შენი საცოლე ხვალვე არ ჩაგაბარო. განთიადისას კი ყველანი თავადის სასახლის წინ იდგნენ და წუნას უმღეროდნენ. ლამაზმა ტყვემ ცხრაკლიტულის ფენჯრიდან გადმოიხედა და წრუწუნა და მისი მხლებელნი რომ დაინახა, ხსნის იმედი მიეცა. ამ დროს თავადი შევიდა წუნასთან და შეეცადა მიალერსებოდა, მაგრამ წუნამ ახლოს არ გაიკარა ბებერი თავადი. ხელი ჰკრა და თავადმა და მის დასახმარებლად შემოვარდნილმა მოურავმა იატაკზე მოადინეს ზღართანი. უცებ გაცხარებულ თავადს სიმღერა შემოესმა და ფიცხვად გავარდა აივანზე. რაო, ვითომაო, რა გინდათ? გადასწახა მომღერლებს. ამაღამ ქორწილი გვაქვს და წრუწუნას საცოლე გაანთავისუფლეო. თავადი აღშფოთდა. ეს როგორ გამიბედესო? სასწრაფოდ მოიხმო მსახურები და მთხოვნელთა გარეკვა ბრძანა. მსახურებმა მოციქული პანღურით გააძევეს. გაბრაზდა ფიცხელა და თავადს თვითონ ეწვია. გივრჩევ ბატონო, პატარძალი დაგვიბრუნო. გააფრთხილო ფიცხელამ თავადი. თორემ რაც მოხდება საკუთარ თავს დააბრალე. ბებერი თავადი გაჯიუთდა, მსახურსა და მოურავს უბრძანა დაუპატიჟებელი სტუმრი სახლიდან გაეგდოთ. მთელმა სოფელმა სასახლესთან მოიყარა თავი. ხალხი ბობოქრობდა, თავადს ემუქრებოდა. ვინ ორთითით, ვინ ხმლით, ვინ კიდევ კეტებით შეიარაღებულიყო და სასახლეზე მიიწევდა. შეშინებულმა მსახურმა დაიღვირა: არიქა ბატონო, მთელი სოფელი ჩვენზე სამტროდ ამხედრებულო. სულ უნდა დამალეთ, ბიჭებს დამიძახეთ, დაიღრიალა თავადმა. სად იყო და სად არა, წრუწუნა და ფიცხელა თავიანთი რაზმით სასახლეში შეიჭრნენ. გაჩაღდა ხელჩართული ბრძოლა. თაგვებმა ბოროტი თავადის სასახლე დაარბიეს, პატარძალი წუნატყვეობიდან იხსნეს და სიმღერით წამოიყვანეს. თავადი და მისი მსახურები კი სამაგალითოდ დასაჯეს. მოდიოდა სოფლისკენ ბედნიერი ნეფე პატარძალი, უკან გამარჯვებული მაკრიონი მოჰყვებოდა. თაგვებმა ჩინებული ქორწილი გადაიხადეს, მათი მხიარულება ცას სცვლებოდა. ჭირი იქა, ლხინი აქა, ქატო იქა, ფქვილი აქა. მეტი იგავ არაკების სანახავად გთხოვთ გამოიწეროთ არხი.